გამარჯობა, მე ვარ ლიკ ალაღიძე, არ დირექტორი ნატალი დრაიბაში. 9 წლის წინ დაამთავრე ნატალი აკადემია და მას შემდეგ ვარ ამ საქმიანობით დაკავებული. სექტემბრის ბოლოს მივდივარ ესპანეთში, ფრამეზის საერთაშორისო დონის კონგრესზე, სადაც სემინარ მასტერ კლასებს დავესწრები, რომელიც ყოველწლიურად ტარდება საქართველოში. ვითანამშრომლებ რამეზის პროფესიონალ კოლორისტთან, რომანო პელისთან, რომელიც ორჯერ ჩამოვიდა სამუშაოდ ნატალი დაიბარში. Ай, я вам сейчас пишу, так, айчан.